თქვენ აბსოლუტურად სწორად ბრძანეთ გიორგი, რომ ჩვენ ახლა ახალი ნარატივის გავრცელების წინაშე ვდგავართ და ეს არის ახალი რეალობა იქნება. მართლმადიდებელი ეკლესია versus ევროკავშირი. აი ეს იქნება ის დაპირისპირება, რომლის შემოთავაზებაც უნდა ხელისუფლებას, იმიტომ რომ ეს არის მისთვის, ასე ვთქვათ, ბოლო შანსი. თავადაც გადასარევად იციან, ყველა კვლევები აჩვენებს, რომ მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად საპროტესტო აქციების დინამიკისა, აღმავალია თუ დაღმავალი, არ იცვლება რიცხვი იმ ადამიანებისა, ან ძალიან უმნიშვნელოდ იცვლება, რომელიც მხარს უჭერენ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების იდეას, ნუ ბოლო კვლევებიც ხო ვიცით, რომ ამას აჩვენებს და როგორ შეიძლება ამას მოერიონ და ეს დილემა გადაჭრან, ამიტომ ასევე მას უნდა დაუპირისპირონ უმრავლესობის აზრი, უმრავლესობის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, და ნუ ევროკავშირის წინააღმდეგ მართლმადიდებელი ეკლესიის დამოკიდებულება. ეს მაშინვე იყო შესამჩნევი, როდესაც ერთ-ერთი მორიგი რეზოლუციის შემდეგ შალვა პაპუაშვილმა თქვა, რომ ჩვენ ყურს ვუგდებთ და უსმენთ საპატრიარქოს და ვისაც უნდა მოусმინონ ევროპარლამენტარებს. ანუ ძალიან ცხადი იყო რა მიმართულებით მიდიოდნენ ამასთან დაკავშირებით და საჯარო სივრცეში პოსტით ჩემი აზრი გამოვთქვი კიდეც და ნუ როგორც ჩანს მოვლენები ამ მიმართულებით განვითარდება. მე მაქვს კითხვა ასეთი ანდრია ჯაღმაიძესთან. რამ შეუშალათ ხელი, რომ მაშინვე არ თქვეს თუ მისგან, ანუ საპატრიარქოსგან ითხოვდნენ, რომ ან როგორ რა ფორმით მოითხოვეს, ცოტა გაუგებარია საპატრიარქოს როგორ მოსთხოვეს, პროპაგანდაში დახმარება. მე არ ვიცი არც ევროპაში და არსად რომელიმე რელიგიური მიმდინარეობა, რომ პროპაგანდაში მონაწილეობდეს. ეს არ ხდება იმ ქვეყნებში და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის საპატრიარქოს როგორ თხოვეს, ალბათ უფრო მეტი ინფორმაცია უნდა ვიცოდეთ ამის შესახებ. ეს ძალიან გავს, რომ დახურულ კარს მიღმა ვიღაცები ღიათ რომ მეორე ფრონტის გახსნას ითხოვდნენ, მაგრამ მერე რომ აღმოჩნდა, რომ არანაირი ფრონტის გახსნას არ ითხოვდნენ, თურმე სანქციებთან შეერთება ყოფილა, რუსეთის წინააღმდეგ სანქციებთან მიერთება, რეალურად თურმე ყოფილა ფრონტის გახსნის ტოლფასი, რომლის შემდეგაც ომი დაიწყებოდა, მაგრამ მე არც ერთი ქვეყანა არ ვიცი, რომელიც რუსეთის წინააღმდეგ სანქციებს მიუერთდა და იქ ომი დაიწყო შემდეგ. არც ეგეთი არ ვიცი, მართალი გითხრათ. ამიტომ ეს ერთ, ასე ვთქვათ, ცენტრში მოხარშული ნარატივებია, რომლითაც ცდილობენ საზოგადოების, თქვენ ახსენეთ, მე მგონი თქვენს წინასწარმეტთან მენტალური ადამიანის გონების ოკუპაცია, დიახ, ეგ პროცესი მიდის და სამწუხაროდ დიდი ხანია ეკლესია მენტალურ ოკუპაციაში ჩვენი საზოგადოებისა მონაწილეობს. ეხლა პატრიარქის გარდაცვალების შემდეგ მისი პოზიციების რევიზირება, თუნდაც ჩვენ საგარეო ორიენტაციასთან დაკავშირებით, არ ვიცი რამდენად ეს არის, რა ქვია, სწორი და კორექტულია, იმიტომ რომ პატრიარქი ხა ყველაფერზე ვერ უპასუხებს, მაგრამ დარჩება მისი საჯარო გამონათქვამები და მე ვერავინ ვერ დამიშლის, როგორც ერთ მოქალაქეს და ეკლესიის წევრს, რომ დავიჯერო იმისი, რაც დარჩება და არა რაც დარჩა პატრიარქის გამონათქვამები და არა ანდრია ჯაღმაიძის, რომელიც ახლა ცდილობს და მე თავისუფლებას მივცემ და ვიტყვი, რომ ეს არ იქნება ბოლო მცდელობა,
როდესაც პატრიარქის არა მარტო გამონათქვამების, არამედ მის მიერ გადადგმული ნაბიჯების რევიზირებაც მოხდება და იხსოვეთ და ჩვენ ამაზე არაერთხელ ვისაუბრებთ კიდე. და საქმე იმაშია, რომ როდესაც საპატრიარქოს დელეგაცია იმყოფებოდა ბრიუსელშიც, სტრასბურგშიც, ვაშინგტონშიც და ჰქონდათ შეხვედრები როგორც ევროკავშირის, ევროსაბჭოს, ნატოს წარმომადგენლებთან, ასევე ჩემდა გასაკვირად რა შუაში იყო ნატო და საპატრიარქოს დელეგაცია, მაგრამ არა უშავს, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში და იქიდან დაბრუნებულები ეკრანების წინ რომ გვიყვებოდნენ, რომ თურმე ისე არ არის როგორც ჩვენ გვეგონა საქმე და არავინ ჩვენგან ტრადიციული ღირებულებების უგულვებელყოფას არ ითხოვსო, უკაცრავად მაშინაც სრულობდნენ? თუ როგორ იყო საქმე? აი მართლა მაინტერესებს. კარგი, პატრიარქს სხვა რაღაც ჰქონდა მხედველობაში და ახლა ამაზე პასუხს პატრიარქი ვერ გაგვცემს, მაგრამ თუ დათქმები იყო, მაგრამ აი ეს ადამიანები, ყველანი ამ დელეგაციის წევრები, დღესაც ხომ სახეზე არიან. მაინტერესებს იქ ბრიუსელში, ვაშინგტონში, სტრასბურგში იყო რაიმე ტიპის დატანება და თხოვნა იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენი ჭირიმეთ დაგვეხმარეთ LGBT პროპაგანდაში მონაწილეობა მიიღეთო. ეს ხო სრულიად გამორიცხული ამბავია. მაგრამ საქმე რაშია, იცით, ეს არის ჩვენ ხომ პრაქტიკულად ჭიპლარით გადაგვავა უკვე ივანიშვილმა რუსულ პოლიტიკასთან და აი ზუსტად ამას ვხედავთ ახლა ამ პროცესს, რაც ხდება. ეს არის რომ ერთი რამე დავაზუსტოთ, თავად რუსეთის პოლიტიკაშიც მნიშვნელოვანი ძრებია. ამის აქსელერატორი არის უკრაინა. ზრდის რაცნეხს რუსეთის როგორც სამხედრო ასევე ეკონომიკურ ინფრასტრუქტურაზე შესაბამისად ზრდის შიდა სოციალურ წნეხს თავად მმართველ ელიტაზე, მათ შორის პუტინზეც. პუტინი დიდხანს ცდილობდა ეს არ შეემჩნია, მაგრამ შეუძლებელია უკვე რომ რეალობას გაექცე. ეს მათაც უბიძგებს რაღაცა ტიპის პოზიციების კიდევ უფრო გამკაცრებისკენ. მინიშნებები ამაზე ისმის სხვადასხვა ტრიბუნებიდან. რუსეთში ამ მიმართულებით კიდევ უფრო მეტად ტოტალიტარული ელემენტების გამკაცრება მათ შორის რელიგიურ, იდეოლოგიურ, პროპაგანდისტულ კომპონენტში უახდენს გავლენას საქართველოში არსებულ. აბსოლუტურად. ეხლა მინდა გითხრათ, რომ ამ თვალსაზრისით არ ვიცი, შეიძლება ჩვენ საპატრიარქოში ჩამორჩნენ მოვლენებს და მინდა ვუთხრა ანდრია ჯაღმაიძეს, ვიცი რომ ხელი მიუწვდება, კარგად წაიკითხოს დუგინის ბოლონდროინდელი მოსაზრებები, სადაც მათი ყველაზე ესე ვთქვათ ავტორიტეტული იდეოლოგია ამბობს, რომ მართლმადიდებელი ქრისტიანობა შეიძლება არ არის ზედმეტად ლიბერალურია, სუვერენული სახელმწიფოს თვის და ამიტომ მისი ვარაუდით ყველაზე უკეთ ძლიერ სახელმწიფო შეესაბამება ჩუჩხეს იდეოლოგია. ხო და მე მაინტერესებს რუსეთისთვის მართლმადიდებლური ქრისტიანობა ყოველთვის იყო მხოლოდ იარაღი განსაკუთრებით გეოპოლიტიკური გავლენების გასავრცელებლად. მათ ქვეყნის შიგნით სხვათა შორის ძალიან დიდი ძიება და მცდელობა ჰქონდა პუტინს იდეოლოგიურად როგორ შეიძლებოდა დაშორებოდა დასავლეთს, რაც დაყრდნობოდა და დიდი გზა გაიარა სანამდე აქამდე მივიდოდა და მე არ გამოვრიცხავ რომ მათ მართლა გადაწყვიტონ რომ ძლიერი სახელმწიფოს იდეოლოგია შეიძლება ჩუჩხე იყოს და ანდრია ჯაღმაიძე მზად არის იმისთვის რომ მიიღოს ეს. ამიტომ თუ ჩვენ რუსეთს ვებმებით, კიდევ ერთხელ ვამბობთ, ქართულმა ბიზნესმა კარგად უნდა გაითვალისწინოს, რომ შეიძლება ჩვენიერ დღეს ექსპროპრიაციის საშიშროების წინაშე დადგეს, როგორც რუსეთში ომის გაგრძელების ერთადერთი გზა არის ის, რომ ხალხიდან და
ბიზნესი და ოლიგარქებიდან ამოიღონ თანხები და სხვა შანსი პუტინს თუ დატოვეს არა აქვს და იდეოლოგიური თვალსაზრისით არ არის გამორიცხული რომ მართლა მათ გადაწყვიტონ რომ ჩუჩხე არის სახელმწიფოსთვის ყველაზე შესაფერისი ძლიერი სახელმწიფოსთვის. აი მე გაითვალისწინონ საპატრიარქომაც და მათ შორის ჩვენმა ბიზნესტრებმაც ის რა საფრთხეების წინაშე შეიძლება აღმოჩნდნენ. მე აუცილებლად მინდა არ ვიცი თქვენ ალბათ ნახავდით ცნობილი რუსი ოლიგარქის მელნიჩენკოს სტატიას ეკონომისტში გამოქვეყნებულ, რომელიც პრაქტიკულად რუსული ბიზნეს ელიტის და არა მარტო ბიზნეს ელიტის გზავნილებია დასავლეთის მიმართ. ის 4 სცენარი, რომლის შესაძლო განვითარებაზე მელნიჩენკო ლაპარაკობს, ეს არის პრაქტიკულად შეთავაზება დასავლეთისთვის და თუ კარგად შევეცდებით გავაანალიზოთ ეს სცენარები, ამ სცენარში არც ერთ სცენარში პუტინისთვის სასარგებლო არაფერი არ ხდება. ამიტომ მე ბელი სამწუხაროდ რომ რუსეთში თუ კი მოხდება გამკაცრება რეპრესიული აპარატისა და მექანიზმებისა, იგივეს გააკეთებს ბიძინა ივანიშვილი, მაგრამ ერთ მშვენიერ დღეს რომ მოხდეს ისე, გაიღვიძოს ივანიშვილმა ადრე იღვიძებს და ინფორმაცია დახვდეს რომ царь умер, скоропостижно, ან რაღაცა სხვა მოხდა, აი ასეთ შემთხვევაში ძალიან გვიან იქნება ყველაფერი. შემოbrunება უკან იქნება მისთვის ძალიან გვიან და ამიტომ აი უყვარს ხოლმე თქმა რომ ჭადრაკს კარგად თამაშობო და აი ამ დალაგებების დროს თავში რო კომბინაციებს ალაგებს, კონდეს ის კომბინაციაც რომ ჩვენი ერთ დღეს შეიძლება გაიღვიძოს და გაიგოს რომ მეფე აღარ არის. ხო და იქიდან გვიან იქნება. მით უმეტეს რომ ერთ-ერთი მისი ძველი თანამებრძოლი და თანატოლიც სერგეი ივანოვი ასე მოულოდნელად მართალია იქ მოულოდნელად ახლახანს გააცილა ასე ვთქვათ ბოლოგზაზე. ხო. მადლობა ქალბატონ ლელა. ეს რუსეთისთვის ყველაზე უკეთესი გამოსავალია და ალბათ ესეც იქნება. როგორ გითხრათ ვისურვებდი რაც შეიძლება სწრაფად თქო მაინც ქრისტიანები ვართ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ტირანთან მიმართებაში ასეთ სურვილებიც ფლად მიუღებოდაც არ შეიძლება იკვლება